და სვანეთში კვირიკობას აღნიშნავენ. დღესასწაულის აღნიშვნას ბიძინა ივანიშვილიც შეუერთდა. დღეს ქართული ოცნების ლიდერი სოფელ კალაში ავიდა და მოსახლეობას შეხვდა. ივანიშვილმა წმინდა კვირიკესა და ივლიტას სახელობის ეკლესიაც მოილოცა. თორნიკე კვარანჩხელაძე იმყოფება უკვე მეორე დღეა სვანეთში და ისახლა პირდაპირ ეთერში ტელეფონით ჩაგვართვება. თორნიკე, რა ხდება ამ დროისთვის სვანეთში? დატოვა თუ არა ივანიშვილმა უკვე სოფელი კალა? ბიძინა ივანიშვილმა სოფელი კალა უკვე დატოვა. იგი დილიდან უკვე კვირიკობის დღესასწაულს დაესწრო და ამოვიდა წმინდა, ავიდა წმინდა კვირიკესა და ივლიტას სახელობის ეკლესიაში. კოალიციის მხარ ლიდერმა ეკლესია მოილოცა, სანთელიანთო და იქ შეკრებილ მხარდამჭერებს შეხვდა და გაესაუბრა. მოხდა ერთი საინტერესო ფაქტი. იქვე შეკრებილი იყვნენ ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები, წითელი მაისურები და კეპების. ბიძინა ივანიშვილი მათაც გაესაუბრა და მიესალმა. მანამდე კოალიციის ლიდერი იმყოფებოდა სოფელ იფარში, სადაც კოალიციის ლიდერმა წმინდა გიორგის ეკლესია მოილოცა. მას უძველესი ბაჯაღლოს თასით უხუცესებმა ღვინო მიართვეს. ასევე სოფლის უხუცესებთან შედგა საუბარი. ბიძინა ივანიშვილმა ისაუბრა კონკრეტულ პრობლემებზე, რომელიც ძირითადად სვანეთის მოსახლეობას აწუხებს და მის გადაჭრის გზებზეც გაამახვილა ყურადღება. სოფელ იფარში შესრულდა უძველესი სვანური სიმღერები და ამის შემდეგ უკვე ბიძინა ივანიშვილი გაემგზავრა კვირიკეში, რომელსაც უკვე მოგახსენეთ. შეგახსენებთ, რომ ბიძინა ივანიშვილის შეხვედრები სვანეთში უკვე მეორე დღეა გრძელდება და დღეს კვირიკობის დღესასწაულზე დასრულდა. ბიძინა ივანიშვილმა უკვე სვანეთი დატოვა. ის იყო თორნიკე კვარანჩხელაძე, რომელიც სვანეთიდან პირდაპირ ეთერში ტელეფონით საუბრობდა.